ეს კიდე ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი მანქანაა. შეხედეთ, შეხედეთ. აბა, აბა. რა სიტყვით? როგორია? ეს არის Ford Bronco 2025 წლიდან. აა კამერები იწარმოება ჩინეთში. დიახ, დიახ. ესეც აქ მოვიდა. ნახეთ, ეს მომზადებული ავტომობილია. ჯიპია რა. ნახეთ როგორი მორბლები უყენია. ეს თავისთავად ეხსნება ყველაფერი. მოდით ზევიდანაც ვნახოთ. აი ესეთი კრიშა აქვს. ეხლა ჯიპერები ვინც არიან, ბევრი ახსნა არ გინდათ, ხო? რაც არის ეგ, ყველა იცის. ძალიან მაგარი ავტომობილია. შენდება უკვე ჩინეთში. წარმოებას ვნახავთ ეხლა. ჩინეთში წარმოებული 2024 წლის მეშვიდე თვე. დღევანდელი უფრო სწორედ რეალობებიდან გამომდინარე, მე მგონი კაი ფასი აქვს. Bronco 2.3 ტურბო, 65,000 დოლარი. ნახეთ, 65,000 დოლარი. აი ესეთი მომზადებული სასწაული მაგარი Ford Bronco. და რა თქმა უნდა ლოგისტიკა. ლოგისტიკა, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ თბილისამდე და მანქანას იქ ჩაგაბარებთ მთლიანად, არაფერზე თავი არ შეგტკივა. და თუ თქვენ სადმე იპოვეთ, ან სხვა კომპანიაში იყიდეთ, ან კიდე რამენაირად, ცალკე მარტო ჩამოტანა გჭირდებათ, დაგვიკავშირდით, ამასაც გავაკეთებთ, სერვისი გვაქვს მაგისი და ყველაფერს აგიხსნით. ყველანაირად. რა თქმა უნდა, ჩვენი სერვისი არის კიდე უსაფრთხო და საკმაოდ ჩქარი. ამიტომ გელოდებით. ავტომობილები ჩინეთიდან, ლოგისტიკა ჩინეთიდან, კიდე უამრავი ინფორმაცია იქნება. Ford Bronco.